Karamos Datsuis, Ministri da Rustavis majoritari deputati Zuet Zeziguri Rustavs stumrobden. Ministrma da deputatma adgilobrivi mtavrobis tsarmomadgelebtan ertad Rustavis Centraluri Parki daatvalieres da mis perspektivebze isaubres. Vizitis parklebshi dghesve ministrma Ieglujis Perdobi moinakhula. Khalakis mtsvane momavlis da rekreatsiuli zonis ganvtarebis temaze tamtatsiramoa da Georgi Golijashvili mushaobden. Karemos Datsuisa da Bunebrivi Resursebis Ministris Viziti Rustavshi, Khalakis Kulturisa da Dasonebis Parkidan daitsqo, sadats mas adgilobrivi mtavrobis tsarmomadgenlebi dakhtnen. Ministris Parkis Infrastruktura da Rehabilitirebuli Sirtseebi, Parlamentis Vitsespikerma, Rustavis Majoritarma Deputatma Zviad Dzidzigurma piradat gaatsno. Gigla Gulashvilma Tvitmartvelobis da Mkharis Administratsiis tsarmomadgenlebtan ertad, Parkis Ganvitarebaze da Rekreatsiuli Zonis Mishvnelobaze isaubra. Დავათვალიერეთ პარკი რუსთავის და გეგმავთ რომ ამ პარკის შემდგომი განვითარება მოხდეს, დაგეგმარება მოხდეს, შეირჩეს ნიადაგისთვის შესაბამისი მცენარეები. ჩვენ გეგმის ფარგლებში რა თქმა უნდა განვახორციელებთ უნიკალური ჯიშის სხვადასხვა ნარგავების დარგვას, როგორც პარკის ტერიტორიაზე, ასევე იალოჯის მთის ძირითად ნაწილში, სადღაც 20 ჰექტრამდე მაინც. Აქ იქნება როგორც უნიკალური ჯიშები, იქნება სხვადასხვა წიწოვანი, სხვადასხვა თუთის ჯიშები. Კიდევ ერთი მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც სამომავლოდ ჯანსაღი გარემოს შექმნას შეუწყობს ხელს, იაღლუჯის ფერდობის გამწვანება. ქალაქის მერის დავით ჯიქიას წინასაარჩევნო დაპირება, რომელიც იაღლუჯის ფერდობის გამწვანებას გულისხმობდა, რამდენიმე თვეში განხორციელდება. ტერიტორიაზე 20 ჰექტარი მიწის ნაკვეთი ეკონომიკის სამინისტრომ რუსთავის თვითმმართველობას მაჟორიტარი დეპუტატის ზვია ძიძიგურის შუამდგომლობით წელს გადასცა. ფერდობზე სარწყავი სისტემის მოწესრიგებას ადგილობრივი ხელისუფლება გეგმავს, რის შემდეგაც იაღლუჯის მთაზე სხვადასხვა ჯიშის ხეების დარგვა იგეგმება. გვინდა აქ იაღლუჯის მთის გამწვანება, ამისათვის უკვე დაწყებული გვაქვს მუშაობა და ჩემი პირობა იყო, რომ მზად ვარ ამ პროცესში აქტიურად ჩავერთო ჩვენი რესურსებით, ჩვენი ეროვნული სანერგე მეურნეობის რესურსებით, მაგრამ პირობა იყო ასეთი, რომ წყალი უნდა მოვიდეს აქ და მინდა თქვა რუსთავის მერის ხელმძღვანელობის, ასევე მაჟორიტარი დეპუტატების სასახელოდ, რომ ეს პრობლემა პრაქტიკულად დადებითად გადაწყვიტეს და უახლოეს მომავალში ამ პროექტის რეალიზაციას დავიწყოთ. ჩვენ შევთანხმდით, რომ მწვანე ნარგავების პრობლემა არ იქნება, უსასყიდლოდ მოგვამარაგებს გარემოს დაცვის სამინისტრო ამ ნერგებით. გასარწყავება რუსთავის მერის თემაა და მიხედავს. რაც შეეხება ხეების დარგვას, მე მაქვს რუსთაველების დიდი იმედი, რომ რუსთაველები აქტიურ მონაწილეობას მიიღებენ მომავალი წლის გაზაფხულზე იაღლუჯის მთის გამწვანება. განხილული იქნა და დაგეგმილი იქნა მომავალი პროექტების განხორციელება, რომელიც შეეხება იაღლუჯის მთის გამწვანებას და ასევე რუსთავში მდებარე პარკის განვითარებას. დაისახა კონკრეტული ღონისძიებები, გეგმები და შესაბამისი ჯგუფები განახორციელებენ ერთობლივ პროექტის წარმოდგენას. წონეს საფარის მოვლა პატრონობა, ახალი განაშენიანებისთვის გამოყოფილი სპეციალური ტერიტორია და ჯანსაღი გარემოს შექმნა ქალაქში. ეს ის პროექტებია, რომლის განხორციელებას ქალაქის თვითმმართველობა ცენტრალური მთავრობის დახმარებით მომავალი წლიდან გეგმავს.